ამ ვიდეოში აგიხსნით, როგორ ხდება მხედველობის პრობლემების ლაზერული კორექცია. ეს გამჭვირვალე სტრუქტურა თვალზე არის რქოვანა გარსი, რომელიც ყველაზე პერიფერიულად მდებარეობს და ამ პროცედურის პირველ ეტაპზე ხდება რქოვანა გარსის ზედაპირული შრის აშრევება, რათა უშუალოდ ღრმა შრეებზე ჰქონდეს ლაზერს წვდომა და დააკორექტიროს იქ არსებული უსწორმასწორობები. სწორედ ამ უსწორმასწორობების შედეგია ის, რომ კონკრეტული მხედველობის პრობლემებისას თვალს აღარ შეუძლია სინათლის სხივის გარდატეხა ბადურაზე მოახდინოს ერთ კონკრეტულ წერტილში, ანუ მოახდინოს სინათლის სხივის სწორი რეფრაქცია. ეს ლაზერი კი სწორედ ამ პრობლემას აგვარებს. ლაზერული კორექციით ხდება ასტიგმატიზმის, შორს და ახლო მხედველობის პრობლემების კონკრეტულ ფარგლებში მკურნალობა. ახლა რასაც ხედავთ, ეს არის უშუალოდ ის ზედაპირული შრე რქოვანას აშრევების შემდეგ. მეორე ეტაპზე მუშაობს უშუალოდ ლაზერი უსწორმასწორობების დასაკორექტირებლად. ამ პროცედურის მესამე ეტაპზე კი ხდება უშუალოდ ამ შრის ისევ ადაპტირება თვალთან, ანტიბიოტიკური და ტკივილგამაყუჩებელი წვეთების გამოყენება და ამით ეს პროცედურა დამთავრებულია. ამ ვიდეოზე კი ნახავთ, როგორ აშრევებს ქირურგი მანუალურად საკმაოდ ფაქიზი მოძრაობებით ამ რქოვანას ზედაპირულ შრეს. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ამ ოპერაციას რა თქმა უნდა ყველა ვერ გაიგეთებს. ამ ოპერაციის გასაკეთებლად ადამიანი მინიმუმ 18 წლის უნდა იყოს, მისი დეფექტი არ უნდა პროგრესირებდეს ბოლო პერიოდში და უნდა იყოს სტაბილური. მისი რქოვანა გარსი კი უნდა იყოს საკმარისად ჯანსაღი და სქელი, რათა მოხდეს მისი კორექცია. ამ პროცედურის ჩატარება კი მაგალითად გლაუკომის, კატარაქტის და კერატოკონუსის დროს არ შეიძლება.